გქონია თაობი ღუბლებში? უცნაურად ჟღერს ხო ეს გამონათქვამი? სინამდვილეში იტალიურად ჩვენ ვამბობთ: Ho la testa fra le nuvole. ეს ნიშნავს სიტყვა-სიტყვით თავი მაქვს ღუბლებში. და ვიყენებთ ამ გამონათქვამს, როდესაც ჩვენ არა ვართ კონცენტრირებულები. ქართულად არსებობს გამონათქვამი ღუბლებში დავფრინავ. ჩვენ ამ გამონათქვამს ვიყენებთ, როდესაც არა ვართ გონებრივად იმ ადგილში, სადაც ვართ ფიზიკურად. შეიძლება მიზეზი იყოს სხვადასხვა. ან შეხვადებული ვარ, ან ვინმეზე, ან რამეზე ვფიქრობ დაჟინებით. ეხლა დაწერე კომენტარებში ერთი წინადადება ამ გამონათქვამით. Ho la testa fra le nuvole.